დღეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრ 112-სა და განათლების მართვის საინფორმაციო სისტემას შორის. 112-ის ოპერატორს შესაძლებლობა ექნება ისეთი შემთხვევების დროს, როდესაც დაზარალებული ბავშვია და არ იცის მისამართი, მაგრამ იცის სკოლის სახელწოდება, ოპერატიულად დადგინდეს საცხოვრებელი მისამართი და მშობლის საკონტაქტო ინფორმაცია. აღნიშნული საშუალებას მოგცემს უფრო ოპერატიულად მოხდეს რეაგირება. მემორანდუმი ითვალისწინებს სერვისის მიწოდებას მართვის საინფორმაციო სისტემიდან ისკულიდან 112-ისთვის, სადაც შესაძლებლობა ექნება 112-ს მარტივად დაადგინოს მოსწავლის საცხოვრებელი ადგილი, რადგან მოსწავლემ შეიძლება არ იცოდეს საცხოვრებელი სახლის მისამართი, მაგრამ აუცილებლად ეცოდინება სკოლის მისამართი, რასაც არ აქვს საკონტაქტო ინფორმაცია მიზოდებული, აუცილებლად დაუკავშირდნენ სკოლებს, რათა დროულად მოხდეს მართვის სისტემაში მათი ინფორმაციის ასახვა.